მოგესალმებით ძვირფასებო, მოდით ვისწავლოთ კიდევ ერთი სწორი ქცევის წესი, რასაც ჩვენი ებრაელი ბრძენები გვასწავლიან. კარგია თუ ადამიანი, როდესაც მიდის დასაძინებლად, დაწვეს მარცხენა მხარეზე და ჩაიძინოს მარცხენა მხარეზე. თუ ვერ იძინებს იმ წუთში, ერთი 15-20 წუთი მაინც ეძინოს მარცხენა მხარეს და მხოლოდ ამის შემდეგ გადაბრუნდეს მარჯვენა მხარეს. ეს კარგია ყველასთვის, ყველას ჯანმრთელობისთვის და განსაკუთრებით კი ფეხმძიმე ქალებისთვის. გარდა ამისა, გვიწერია გემარაში, რომ უნდა ეცადოს ადამიანი ყველანაირად, რომ არ დაიძინოს არც ზურგზე და არც მუცელზე. რატომ? ჩვენ ბევრი არაფერი არ ვიცით. თუ გვინდა რომ ვისწავლოთ, შეგვიძლია წავიკითხოთ ჩვენი ბრძენების ჩანაწერები. მე კი პატარა ვარ, ყველაფერი არ ვიცი. თუ მოგეწონათ ჩვენი ვიდეოროლი, დაალაიკეთ, გააზიარეთ, რომ სხვა ებრაელებმაც მოისმინონ, თორის გავრცელების მადლში ჩაგითვალოთ გამჩენმა ყველას ეს და გამოიწერეთ ჩვენი YouTube არხი, აბა კარგად მომავალ შეხვედრამდე.